შაბათ დაუდასტურდა ლუკას, იმიტომ რომ ქონდა სიცხე 38 და ნახევარი და წავიყვანეთ ლუკა და დაუდასტურდა. ამის შემდეგ წავედით ჩვენს და ყველას დაგვიდასტურდა ოჯახის წევრებს ბუბა და პატარა იოანეს გარდა, მაგრამ გვეუბნებიან რომ მაგათაც ექნებათ, უბრალოდ ახალი გადადებული აქვთ და ტესტზე აღარ გამოჩნდა. ჩემ და გასაკვირად ძალიან კარგად და ნორმალურად მივიღე, იმიტომ რომ სიმპტომები არ ქონდათ იმდენად გამოხატული ბავშვებს და ამიტომ ვცდილობ, რომ ემოციური ფონი უფრო ისეთი კარგი შევიქმნა და არ გავნერვიულდე, იმიტომ რომ კორონას არ უყვარს ამბობენ ნერვიულობა და დასტრესვა და ვცდილობთ, რომ სულ კარგად ვიყოთ და ბავშვებიც დადებითად დავმოხვდოთ. როგორც ასე, ძალიან კარგად უმკლავდებიან, ეხა თამაშობენ, სახლში ერთობიან, სიმღერები გვაქვს ჩართული, ცეკვავენ, უბა ეხმარება მღერიან. ლუკას სმენა აღმოაჩნდა, კორონა ჟამს აღმოაჩინა ბუბამ და სიმღერებს ასწავლის. მართლა ძალიან რთულია, 4 ბავშვი ყავდეს სახლში, თუნდაც 1 რო ყავდეს გამოკეტილა და ამიტომ სულ უნდა ეცადოს დედა, რომ თვითონ იყოს დადებითად განწყობილი, იმიტომ რომ დედის ემოციაზე არის ბავშვის ემოციებიც დამოკიდებული. ახლა მე თუ ნერვოზი დამემართა და ვიჩხუბე და ვიყვირე, რა თქმა უნდა ბავშვებსაც იგივე დაემართება და ამ დროს ეგ ძალიან ცუდია. სხვათაშორის ექიმებაც გვითხრეს, რომ იმღერეთ, ბუშტები გაბერეთ და გამყავს აივანზე, ჩვენ ბინაში ვცხოვრობთ და აივანზე გავდივართ და ვერავთ ბუშტებს, ვაკეთებთ ფილტვის ვარჯიშებს.